მოგესალმებით. დღეს გადამთელ საწარმოთა დეკლარირებული მონაცემების მიხედვით 2023 წლის იანვარში საქართველოს ეკონომიკა გაიზარდა 8.4%. წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით ზრდის მიმართულებით მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანა შემდეგმა დარგებმა, როგორიცაა მშენებლობა, ტრანსპორტი და დასაწყობება, საფინანსო საქმიანობა, ვაჭრობა, ინფორმაციისა და კომუნიკაციის სექტორი, ასევე სასტუმროები და რესტორნები. კლების ტენდენცია დაფიქსირდა ძირითადად დამამუშავებელი მრეწველობის, პროფესიული, სამეცნიერო, ტექნიკური საქმიანობისა და ენერგეტიკის სექტორებში. 2023 წლის იანვარში საქონლის ექსპორტი გაიზარდა დაახლოებით 39%, ხოლო იმპორტის მაჩვენებელი გაზრდილია 25.2%. 2023 წლის იანვარში ქვეყანაში დარეგისტრირდა დაახლოებით 6463-მდე ახალი საწარმო, რაც თითქმის ორჯერ აღემატება წინა წლის შესაბამის პერიოდის მაჩვენებელს. 18.8%-ით გაიზარდა ეკონომიკური ზრდის წინასწარი შეფასებისას გამოყენებულ დღეს გადახდა საწარმოთა ბრუნვის მოცულობა და 10 მილიარდ 51 მილიონ ლარს გადააჭარბა. რაც შეეხება მიზეზებს დარგობრივ ჭრილში, მშენებლობის სექტორის ზრდა ძირითადად დაკავშირებული იყო საცხოვრებელი და არასაცხოვრებელი შენობა ნაგებობების მშენებლობასთან, ასევე სამოქალაქო მშენებლობასთან, როგორიცაა გზების და ხიდების მშენებლობა და სპეციალიზებულ სამშენებლო სამუშაოებთან, როგორიცაა ელექტროტექნიკური და სამონტაჟო სამუშაოები. აქვე აღსანიშნავია ისიც, რომ 2023 წლის იანვარში წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით 15%-ით გაიზარდა სამშენებლო მასალების იმპორტის მოცულობა და ახლობით 23%-ით არის გაზრდილი ცემენტის და კლინკერის იმპორტის მაჩვენებელი. ტრანსპორტის და დასაწყობების სექტორში ზრდის ტენდენციები ძირითადად დაკავშირებული იყო სატვირთო ტრანსპორტის ფუნქციონირებასთან, ასევე ტვირთის სატრანსპორტო დამუშავებასთან და დასაწყობებასთან, რასაც ბუნებრივია საგარეო ვაჭრობაში მიმდინარე ტენდენციები განაპირობებს. საფინანსო და სადაზღვევო საქმიანობის სექტორში ზრდა ძირითადად დაკავშირებული იყო კომერციული ბანკების, როგორც საპროცენტო, ისე არასაპროცენტო შემოსავლების ზრდასთან. ვაჭრობის სექტორში ზრდის გამომწვევი მიზეზად გვევლინება ავტომობილებით და მათი დეტალებით ვაჭრობის მოცულობის გაფართოება. აღსანიშნავია, რომ 2023 წლის იანვარში წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით დაახლოებით 54%-ით გაიზარდა მსუბუქი ავტომობილების რეექსპორტის მაჩვენებელი. განსაკუთრებით დიდი ზრდა არის სომხეთის და ყაზახეთის მიმართულებით. გარდა ამისა, ზრდის ტენდენციები შეინიშნებოდა არასპეციალიზებულ მაღაზიებში, უპირატესად საკვები პროდუქტებით, სასმელებით და თამბაქოს ნაწარმით, გაზრდილი ასევე ბუნებრივი აირით საბიტუმო ვაჭრობის მაჩვენებელიც. ინფორმაციისა და კომუნიკაციის სექტორში ზრდის ტენდენციები ძირითადად განაპირობა კომპიუტერული პროგრამების შემუშავებასთან, ასევე IT მომსახურებასთან დაკავშირებული საქმიანობების მოცულობის გაფართოება. ზრდის ტენდენციები შეინიშნებოდა ასევე სასტუმროებისა და რესტორნების სექტორშიც, რაც გარკვეულწილად დაკავშირებული იყო საერთაშორისო ვიზიტორების მიერ განხორციელებული ვიზიტების რაოდენობის ზრდასთან. როგორც მოგახსენეთ, რამდენიმე დარგში გამოვლინდა შემცირების ტენდენცია. აღსანიშნავია დამამუშავებელი მრეწველობის სექტორი. კლება ძირითადად დაკავშირებული იყო ძირითადი ლითონების, მინერალური წყლების და ფარმაცევტული პროდუქციის წარმოების მოცულობის შემცირებასთან. აღსანიშნავია, რომ მიმდინარე წლის იანვარში წინა წლის შესაბამის თვესთან შედარებით დაახლოებით 47%-ით შემცირდა მინერალური წყლების ექსპორტის მაჩვენებელი. პროფესიული, სამეცნიერო და ტექნიკური საქმიანობის სექტორში კლების მიზეზად სახელდება სარეკლამო საქმიანობით დაკავებული კომპანიების მოცულობის ბრუნვის შემცირება. ენერგეტიკის სექტორში კი კლება ძირითადად განპირობებულია ჰიდროელექტროსადგურების მიერ ელექტროენერგიის წარმოების მოცულობის შემცირებით, დაახლოებით
27% შემცირდა აღნიშნული მაჩვენებელი. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.